მოგესალმებით, დღეს მე უნდა გესაუბრო Hooks Development-ის პარტნიორ კომპანია Hook Georgia-ზე, რომელიც გერმანული საფასადო სისტემის მწარმოებელი კომპანიაა და რომელსაც 200 წლიანი გამოცდილება მსოფლიო მოწინავე ბრენდად ხდის. Hook-ი იმითაც არის გამორჩეული, რომ ერთ ლოკაციაზე ახდენს გადამუშავების, ექსპლუატირებისა და ალუმინის სისტემის შემუშავებას. ხარისხიანი, საიმედო, ინოვაციური, კრეატიული, ინტელიგენციური ასე ახასიათებს მომხმარებელი Hook-ს. აღსანიშნავია ისიც, რომ კომპანიასთან ერთხელ კავშირი წკმარა, რომ მისი მუდმივი პარტნიორი გახდა. დღესდღეობით Hook-ი წარმატებით ახორციელებს საქმიანობას არა მხოლოდ ცენტრალურ ევროპაში, არამედ ინგლისში, სკანდინავიაში, ახლო აღმოსავლეთსა და ჩინეთში. 2015 წლიდან Hook-ი თანამშრომლობს Hooks Development-თან, ხოლო 2017 წლიდან მან მსხვილმასშტაბიანი პროექტების განხორციელება დაიწყო. Hook's Development-ის პროექტი სახლი ვაკეში, შატო მუხრანის საწარმო ზონა, სასტუმრო პანორამა თბილისი თავისუფლების მოედანზე, თაბორის გოლფ-კლუბი, ჰაუსერ თბილისის კომპლექსი და თბილისის მერსედესის ცენტრი, ასევე მცხეთის არქეოლოგიური მუზეუმი და ჰილტონ გარდენ ინი. ეს ის მსხვილმასშტაბიანი პროექტებია, რომელიც Hook-მა 2017 წლის შემდეგ განახორციელა. 2018 წელს Hook-ი კავკასუს ბილდის სამშენებლო გამოფენაზე იღებს მონაწილეობას და დამსწრე ინდუსტრიის ლიდერებსა და სფეროთი დაინტერესებულ პირებს ყველაზე მაღალი 4-მეტრიანი ალუმინის კარით ამახსოვრებს თავს. ამჟამად Hook-ი თანამშრომლობს Hook's Development-თან და მასთან ერთად ახორციელებს ინოვაციურ პროექტს ბაკურიანში, Landmark ბაკურიანი, სათხილამურო ტრასა კომპლექსის სახურავზე, რაც არა მარტო ბაკურიანის, არამედ მთელი საქართველოს სამთო სათხილამურო კურორტების Landmark-ადაც შეიძლება იქცეს. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით Mercedes-ის ცენტრში, საბურთალოზე, რომელიც შესრულებულია Hook Georgia-ს მიერ. არქიტექტურული დიზაინი იმდენად სპეციფიური იყო, რომ სტანდარტული სისტემებით შეუძლებელი იყო ასეთი ტიპის დიზაინის შესრულება. ძალურ დგარებს შორის დაშორება უნდა ყოფილიყო 4.5 მეტრი, ხოლო ჰორიზონტალური გელებს შორის 2.27 მეტრი. თითეული მინაპაკეტის ზონა დაახლოებით 600-დან 700 კილოგრამამდე მერყეობდა. შენობა სიმაღლეში 9 მეტრია და დავაგრება შესაძლებელი იყო მხოლოდ ქვემოთ, რკინა ბეტონის ძალურ ფილაზე და ზემოთ შენობის ძალური მეტალის კარკასზე. გამომდინარე პროექტის არასტანდარტულობიდან Hook Georgia-მ და კომპანია Hook-მა გერმანიაში ერთობლივად შეიმუშავეს სპეციალური დგარები, პროფილები, სამაგრი და ასევე სისტემა, რათა განხორციელებულიყო იმ არქიტექტურით, რომელიც წარმოდგენილი იქნა Mercedes-ის ცენტრი. ევროსტანდარტების სიმტკიცეზე გაანგარიშებული იქნა 9 მეტრიანი დგარების ზომები და გაბარიტები. შეიქმნა სპეციალური შაბლონები სამონტაჟო სამუშაოების დროს სიზუსტის იდეალურობამდე მისაყვანად. ანალოგიურად მოხდა დაანგარიშება და დამუშავება ალუმინის კონსტრუქციის სამაგრი კრონშტეინების. მინის სიმძიმიდან გამომდინარე Hook Georgia-მ შეიძინა სპეციალური მინის დამჭერი მოწყობილობა, რომლის მეშვეობითაც მოხდა მინაპაკეტების მონტაჟი. გამღებ ელემენტებად გამოყენებული იქნა Hook-ის Lambda 65-ის გამღების სისტემა, ხოლო ორფრთიანი არასტანდარტული კარისთვის 2.5 მეტრზე, საიდანაც შეყავდათ ტრანსპორტი, გამოყენებული იქნა Hook-ის Lambda 75-ის უფრო ძლიერი სისტემა. პროექტის საერთო კვადრატულობა იყო 1000 მეტრ კვადრატი, ხოლო სამუშაოები დასრულდა 4 თვეში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჰაუსარდ პლაზა სასტუმროს ტიპის შენობასთან ვაკეში ჭავჭავაძის 60-ში. ჰაუსარდის პროექტში გამოყენებული იქნა როგორც საფასადო სისტემები, ასევე სხვადასხვა სისტემების გამღები ელემენტები. სასრიალო კარებებში გამოყენებული იქნა Hook-ის Volato M-ის და Volato M+-ის სისტემა. კარფანჯრების ნაკეთობებში გამოყენებული იქნა Hook-ის Lambda 65, Lambda 77-ის და Lambda 75-ის სისტემები. ასევე Hook-ის საევაკუაციო კარის სისტემები. შენობის გეომეტრიიდან გამომდინარე სამონტაჟო სამუშაოები იყო სპეციფიური და საჭიროებდა სპეციალურ მოფიქრებებს და მიდგომებს. ინოვაციური და კრეატიული კომპანია Hook Georgia მზადაა ახალი გამოწვევებისათვის და მისი კვალიფიცირებული გუნდი კიდევ მრავალი მსხვილმასშტაბიანი პროექტის განხორციელებას აპირებს საქართველოში.